დღეს ჩავიცი მეგობრებო, ჩემი ერთ-ერთი ახალი ზედა. ნახეთ როგორია. ძალიან მომეწონა, ლამაზია და გამანათა. ძალიან საყვარლობა. მკლავები ნახეთ როგორი ლამაზი აქვს. ესეთი რაღაცა პაპუჟური. თუ გამო მაღაზიაში მოვიტანე. ესე გამოვიყურები, სკოლიდან მოვედით და ეხლა ყველა შია. კატლეტი მაქვს, პიურე მაქვს, ტასოს მაკარონი უნდა გავუკეთო კატლეტთან ერთად და მერე ვიმეცადინოთ, მერე ვიბანავთ, აუ, ვაუ, რამდენი საქმე მაქვს, მერე ჭურჭელი დაგროვდება და მოკლედ. მინდოდა თქვენთვის ეს ზედა მენახებინა, რომ მერე კიდე როდის ჩავიცმი, რა ვიცი, მე შეიძლება ხოლეც ჩავიცვა, მაგრამ რომ ხოლე არ ჩავიცვა, გული გამწყდებოდა, რომ არ გენახათ. მეგობრებო, სკოლიდან გამოვიარეთ ნიკორაში, ზედა უწვი რა ვიდეოს ვიღებ. ეს ნიკორაში არა, ეს მაღაზიაში ვარ, ეს ზედა არის ცხელი და ეს პური არის აი უგემრიელესი. ეს საოცარი პურია, ეს რა ვიცი, ქვის პურშია, ეს იფხრი ძალიან გემრიელია. ანუ მსგავსი ფორმის პურები სხვებიც არის, მაგრამ ეს ძალიან გემრიელია. ნიკორაში რა ვიყიდეთ? ნიკორაში ვიყიდეთ ბუტერბროტის პურები, იმიტომ რომ ჰამბურგერის, იმიტომ რომ ტასოს ესენი დააქვს სკოლაში. ვიყიდეთ პამიდორი, აი ესეთი, ეს ვთქვათ, ჩერი კი არ წერია, მაგრამ ცოტა მოზრდილი ჩერებია. ეს არის 3.88, აი ესე. და ვიყიდეთ ზიზუნამ აი ესენი იყიდა ფანქარი და პასტა. ჩვენთან ფანქრების და პასტების ისა გვაქვს. ავოკადო ვიყიდეთ, დიდად არ ბრწყინავდა და ყველაზე საუკეთესო რომელიც იყო ის ამოვარჩიეთ და იმედია კარგი იქნება, ხო? და ვიყიდეთ ტკბილის პასტა აქცია ფრეში. აი ეს, ამით მაინტერესებს ახლა ზოლი. გამახსნევინე და ერთ წამი, ეს გამახსნევინე. და ყუთიდანაც ამომაღებინე. ესე იგი, კარგი ტკბილის პასტა რო იყოს, უნდა გქონდეს მწვანე ზოლი, მერე ლურჯი, შავი და წითელი ყველაზე ის ყოფილა, ცუდი. აბა ვნახოთ. ხო, აი ამას აქვს ლურჯი ზოლი. აი იქ უნდა გქონდეს მწვანე. ნუ ლურჯიც კარგია. აქ ვაფრეში რატომღაც ბავშვობას მახსენებს და ძალიან მიყვარს. აი ესე, სადღაც 15 ლარამდე გადავიხადე კარფურში. კიდე რაღაცა ხო ვიყიდეთ და შოკოლადი რო იყიდე სად არის? აუ, მანქანაში დაგვრჩა, სხვა პარკში გედო. და იქა გამსვლელი არავინ არ არის. აუ, შავი პურიც მინდა. შავი პურიც იქ დარჩა. მოროდე? რა დაიქეცი იქ. შენ გაიქეცი. აუ, კიდე ერთი პარკი ქონდა და მანქანაში დაგვრჩა. ნუ ესე გამოიყურება ჩვენი მწირი შენაძენები. ეხა ავოკადო დავჭრათ, ხო? კაი ყოფილა შეგნით რა გინდა. პატარა კოზი მომიტანე. პურზე, ეხა შავ პურზე დავდებთ კვერცხს. პური გახსენი? გახსენი რა. და ამას გადაუსვი, რომ ზემოდან მერე ის დავადოთ. კვერცხი. უბრალოდ შტატივი არ მაქვს მეგობრებო, ვერ ვდებ ვერაფერზე, რომ თან გავაკეთო და თან გაჩვენოთ. ეყოფა. დადე. ეხა მეორეს. კაი, შენ გადამიღე და მე გავანე, ფონიც მიჯდება. დღეს ბერიკები იყვნენ მეგობრებო სკოლასთან და ისეთი საშიში შესახედაობა აქვთ, რომ ხო, ამოვიღოთ ეს. კაი ჩამწეფებული კი იყო, ნახეთ როგორია. გადავუსვა ხო დე? ლიმონი დავაწუროთ? არ ვიცი. ასე. დღეს არის რაღაცნაირი ამინდი, თითქოს თოვლი უნდა მოვიდეს, ან წვიმა. ასე. ერთი პომიდორი გეყოფა. ცოტა მარილი ვუყოთ. ცოტა დავასხათ. ესე. ესე ჩვენი ტოსტები, მეგობრებო, ავოკადოსი. ესე იგი შავი პურია, მეგობრებო. მდნარი ყველი, ავოკადო, ლიმონი დავაწურეთ, ცოტა მარილი ვუქენით. ამას რაღაცა სუნელებიც უნდა, მაგრამ ჩვენ თავი შევიკავეთ და კვერცხი, პამიდორი და კვერცხი. ეხლა ლიზა დააგემოვნებს და გვეტყვის როგორია, ხო დე? მოდი აბა გასინჯე. ეხლა კბილ მეგობრებო, სანამ სარეცხი ირეცხება და სანამ სკოლაში წასვლის დრო მომივა, მივირთმევ აი ამ გემრიელ ყავას, ეხლა იქიდან აქ რომ მოვიტანე ცოტა ქაფი შეელახა და აი ამას დავაყოლებ. ავოკადოს ტოსტი ძალიან გემრიელი იყო და კმაყოფილებით დავრჩით, ანუ კიდე გავაკეთებთ ხოლმე. ტყუილად ვყრუთი ხოლმე იმდენ ავოკადოს. ჩემ ქმარს რომ მოაქვს ხოლმე და აი ესე გვიდევს, გვიდევს, არ ვსენჯავთ ხოლმე, ნუ გემრიელი შესუნელება ჭირდება და ძალიან სასარგებლო და გემრიელიც არის.